Logisalnobit, când ucrept maestro Sahalambe, schrase adze studia și magazin ca zegana grzops mușaubas și negan sakmete sa ministro erosikit mareșul sa aprthileps. Pagasaburtalus poliția rusavis mediz martuis dan putnebels, nu subidis odhubut de samet numeșim de bareșen, obizdau conebriv datove bastros. Telecompania maestro sa advocat ma Dimitri Gabuniam și negan sakmete sa ministro scan și sa bam și documente cu gamoit hova sa de țeria. Erosikit mareșul ma dau conebriv și scutat schvisa cu treba și arsebuli udzravini tebis helcopan schvagori helceșla. Datovos de Gaitano Stavisini v Tebinat Komea și ne găsac mete sa ministru Smir Gavcele Buganska de Bășe. Dimitri Gabunias Ganmar Tebice sa bam si documenti Rustavis Medis Martus Companii Zdan Puznebelma Erosikic Mareșuma Șuid de Kember Čai Barelezec Misi Helmut Zera Adastorebs. Hotchomnis Droula Če Usrule Blobișem Tcholeși Dimitri Gabunias Samartal Damcaveps Reagirebis Gen Moudzodebs. Ეს ჩაბარება, ეს დოკუმენტი ჩაბარებული ვარ ბატონ ეროსკი წმარიშვილს შვიდშივე და ხელი აქვს მოწერილი და პოლიციას უკვე უფლება აქვს, დღეს არის 9 დეკემბერი, დღეს მთელს უნდა გამოესახლებინა მას ეს, უახლოეს საათებში, დღეებში თუ როგორც გადაწყვიტავს გამოასახლოს, მაგრამ ჩვენ მოვითხოვთ პოლიციისგან შემდგომი ნამიჯის გადადგმას, ვინაიდან მან შეისწავლა ეს განცხადება და გაუგზავნა გაფრთხილება და ჩათვალა საჭირო, ხვალვე იქნეს გამოსახლებული ბატონ ეროსკი წმარიშვილი თავის ნივთებთან და თანამეინახეებთან ერთად და თანა ამსონებთან ერთად ამ დაკავებული პარტიდან. Რა შემთხვევაში მე უნდა ხაზი გაუსვრო ეგარემობას, შეიძლება რომ ის დარჩეს ამ ფარჩში. Ეს არის კანონით შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანება, სამი პუნქტი. Პირველი, მას უნდა ჰქონდეს საკუთრების მოწმობა, რომელიც უნდა წარუდგინოს პოლიციას, რაც არა აქვს, მისი არ არის ეს ფარტი. მეორე, მას უნდა ჰქონდეს სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილება, რომ ის მარძომიერად იმყოფება ამ ფარჩში, რაც მას არა აქვს და წარადგინა სხვათა შორის წილების დაყაბარებისგან ჩინება და არა გადაწყვეტილება და საერთოდ კავშირში არ არის ამ საქმესთან და მესამე, ის უნდა იყოს დევნილი. Ჩემგან განსხვავებით, ალბათ კარგი იქნებოდა, რომ ყოფილიყო ამ სიტუაციაში დევნილი და დარჩებოდა ალბათ ამ ფარჩში, რაც არ არის. Არ არის დღეის მდგომარეობით ბატონი ერასტი დევნილი. Შესაბამისად, სხვა საფუძველი მისი ამ ფარჩში დარჩენის დღეის მდგომარეობით არ არსებობს და ის უნდა იქნეს პოლიციის მხრიდან დაუყოვნებლივ გამოსახლებული, რისი დოკუმენტის და გაფრთხილებას მას ჩაბარდა. Телекомпания მაესტროდან გაწუხებთ, ჟურნალისტი ვარ. ბატონო, ეს თქვენ თუ გადმოგეცათ განჩინება, რომელიც საპატრულო პოლიციამ წარმოადგინა? Არა, მაგარ არ ინფორმაცია ამის შესახებ. თქვენ ახლა სად იმყოფებით, ჩენებაში ხართ? კი. თუ მიმართავს თქვა საპატრულო პოლიციას, ან თუ მოვიდა საპატრულო პოლიცია, რა მოხდება ამის შემდეგ თუ იცით? არ წარმოდგინა რა მაგარ, როცა მოხდება, მე ვლაპარაკობ და ეგეც არ ვიცი, რადგან თქვენ ლაპარაკობთ. თქვენ ადვოკატებს არ დაკავშირებიან ჯერ? არავინ არაფერს არ დაკავშირებს. Maestros, მესაკუთრეები კი ტელეკომპანიის 100%-იანი წილის დაყადაღების შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინებას ასაჩივრებენ. განჩინება სულ ცოტა ხნის წინ დამფუძნებელთა ადვოკატმა მოიპოვა. დოკუმენტში წერია, რომ ყადაღა არ ხის მაუწყებლობას არ შეაფერხებს და არც ჟურნალისტებისა და მესაკუთრეების მუშაობას შეუშლის ხელს. Არის დასაბუთებული ეჭვი თითქოს, რომ გაიყიდება სხვა წილები, რაც არის აბსურდი, იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ამ პოზიციას, რომ არანაირი წილების გაყიდვაზე არ შეიძლება იყოს საუბარი და კი ბატონო, ჩვენ კიდევ ერთხელ შევიკრიბებით პარტნიორებთან ერთად და გადავწყვიტოთ საერთოდ გავასაჩივროთ თუ არა ეს განჩინება. ამავე დროს მინდა ვიყო ობიექტური და ასევე აქვე მინდა აღვნიშნო სასამართლოს სამართლიანი ჩანაწერი ამ განჩინებაში. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა ჩემი აზრით, რომ სასამართლოც ესე თვლის და ყოველგვარი ტირაჟირება იმისა, რომ ყადაღის დადებით მაესტროს პარალიზება მოხდება, თვით ამ განჩინებაშია გადაწყვეტილი. მე ვთვლი, რომ ეს არის საკმაოდ კარგი განჩინება ამ ნაწილში, სადაც პირდაპირ წერია, მინდა ციტირება გავაკეთო. ამასთან სასამართლო მიუთითებს, რომ გამოყენებული უზრუნველყოფის ღონისძიება არ შეაფერხებს ან რაიმე ფორმით არ შეზღუდა თავად კომპანიის შეპესე სტუდია მაესტროს საქმიანობას და ამით მისი პარტნიორების, როგორც კომპანიის ნორმალური ფუნქციონირებით დაინტერესებული პირების, ანუ სასამართლომ ესეც კი დაადგინა, ანუ მასთან სამართლებრივ ურთიერთობაში მყოფი მესამე პირების უფლება არ შეიძლება. ანუ სასამართლომ ამით თქვა, რომ არ ჟურნალისტების, არც ტელეკომპანია მაეწოს დროს მაუწყებლობის და საქმიანობის შეფერხება ამ ყადაღით არ მოხდება. Თავის მხრივ კი რუსთავის მედის მართვის კომპანია ტელეკომპანია მაესტროში თანამშრომლების მისაღებად კონკურსს აცხადებს. ეს განცხადება დღეს გავრცელდა. კადრების შერჩევა ჟურნალისტების, ოპერატორების, საპროდიუსერო ჯგუფის, მემონტაჟების, IT-ის, ტექნიკური პერსონალის და მარკეტინგის სამსახურის პოზიციებზე მიმდინარეობს. მსურველებს განცხადების მიტანა ნოცუბიძის 93 ნომერში შეუძლიათ.
Situării da pirispireba ცხდომათა დარბაში, ჯონდი ბაღათურიასა და გიორგი მელაძე შორის 2013 სკოლიდან მოსწავლის გარიცხვის შესახებ მსჯელობის დაწყების შემდეგ დაიწყო. ბაღათურიას შეფასებით სახელმწიფოს მხრიდან მოსწავლის დევნა მიმდინარეობს, მან 2013 სკოლიდან გარიცხულ მოსწავლეზე ისაუბრა, რომელსაც სკოლის დირექტორთან შელაპარაკება მოუვიდა და მას შემდეგ მას არც ერთი სკოლა აღარ იღებს. Am გამოსვლამ გიორგი მელაძის აღშფოთება გამოიწვია მისი თქმით, ოპოზიციის ნაწილს განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმების აღქმა არ შეუძლია. Rocks și egine viada. Am visat cu scoina, gaire scoina, surizie vizita, temni s-o obiecte, gaste, se sarc, s-a mas cu certi, gaste, lebis, ministris, muad, gile, bzande, bis. Da, mechela para că vitro, isra sa sme vambu, upiari, da, da, sturebuli, camoziebuli, sa hol dansul, sa aparatis mie. Ari și se vam si da, scoina, de hat, cuer mai, tu am bob, timas, rob, bausma, tana, și aul, ce ai din da, unda, ide, ne bodes. Es, aiesari, patom, Mihail, tragedia. Nu mai tu cuer, ha, comedia, tu bogeci, ne. Rosa, gaste, lebis, sa ministros, miaci, ne aro. Შეიძლება ბავში გარიცხოს სკოლიდან, მე არმი იყო არც სკოლაში, სახელმწიფოს ერთი დირექტორი რო დევნიდეს, ეს იქნება და დანაშაული. Მარა ტრაგედია რა არის, სახელმწიფოსგან იდევნება ახლა ეს ბავში. Არც ხელია ხო? Და ამის გამართლება შეიძლება? Და ამაში მონაწილეობს განათლების მინისტრი, ამაში მონაწილეობს სკოლის დირექტორი. Ჩვენ რო ესე ყველა ჩვენს დანაშაულზე რომ ჩაედინა, მე ვიმეორებ და დასტურდება რომ არაფერი არ ჩაუდენია თურმე ამ ბავშვს, ქონდა კამათი. Piradi, ca matema mohta director să da, școli să mă stau la șoris. Mama spune, se spune, am deja ghica matia, școala și te asax și ghica matia. Mama se gamoie ca procurator și gada să spune. Ar mă ghica, mere, mama ta te da sau uita, nu ca XO de școli directori, ca să. Rar, șfili, are ca școala și eu ca să. Este, e zimă, nu mi-a bare școala. Asta o lebe, șfili, ca să. Gogi, ca ai gacer din ea, amitom. Când am făcut, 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 când ძალიან კარგად იცის ბატონ ჯონ დიმაცრო, უკანა ოთახში ჩართულია ტელევიზორი და ისვინება და ეხა იდგეს ეს და მეტორული ტონით აქ ისეთ თემაზე, როდესაც საუბარიას რომ თუ ბავშვმა დაარღვია წესრიგი შესაბამისად იქ არის მანდატური და მანდატურმა რაღაცას თუ სკოლაში ისეთი ხდება როგორ გაბე და პატრულის გამოძახება და რაღაცა ხო და მერე მაგალითად ჩემი შვილი შენი შვილი და ესეთი ბავშვი იცი რას გეთქვით ბატონ ჯონდი? Მე ერთ წუთით რა, ერთ წუთით რა, ერთ სხვა რამეს როგორ ვლაპარაკობ ერთ წუთით? ხო და მე ბოდიშ მოვითხო ნამდვილად. მართლა მაგარი საქმე გაუკეთა ეხა ჯონდის და რაღაც უნდა რომ კამერების წინაშე გამოჩნდეს, ესე არ არის რა. განათლების სისტემაში მიმდინარეობს სერიოზული რეფორმა, ჩვენი გუნდის მხარდაჭერა აქვს თავიდან ბოლომდე. Mehmet Sami Sinarm, de Parlament, mamă, mamă, valitres, buget, da, am tkit, sa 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 macroeconomicul stabilul urbar și zvița de principii romului zirgului va risage bulii, ori atât stormeți niți bugete. Mântidare angarii și balansiți ca om jobe seba, sau baria cu ni s-a gare o sau atunci s-a dus ca om jobe seba. Mesame sau câte sa investiții de business care mă șenar ciuneva, meotche. Regionul s-a atunci logisticul centra cea mă calibeva, mehute infrastructuri ca om jobe seba, mehute soplis mă urmă pis ca om itareva, mehute de gantle pis sistem ca om jobe seba, mehute socialul politic și stahueța, mehute Chiar mi s-a spus, magalhanis, chiar în jada, tu ești sistemic, ce am o calibre, bada, mea te urbanul de regionul, ca nu-i tare, da. Tavare, problema, armut genului biugetis, arat, cum unda, ca haut, visi ca unda, arat transparentul, oba, romul sa, chiar în pactul, rat, oela gamusulași, salient detalurat, șeveheta, haze gausut, chiar în guaxos rom, biugetis proiecte, cerchide, mimdinareț, lispirueli,
1 octombrie იყო შემოტანილი, როგორც ამას ითვალისწინებს საქართველოს კონსტიტუცია და რეგლამენტი, საქართველოს პარლამენტისა, მას შემდეგ ამ მიმართულებით არცერთი ნაბიჯი არ გადადგმულა, არაფერი არ შეცვლილა, რაც არის ძალიან სამწუხარო. შემოიტანა მთავრობამ გაუმჭვირვალე ბიუჯეტი, უბრალოდ იმავე გაუმჭვირვალე ბიუჯეტს სამწუხაროდ მიხილავთ ჩვენ დღეს. მის გამო რომ თქვენ ეს ბიუჯეტი გადააქციეთ საკუთარი ჯიბის ბიუჯეტად, საკუთარი ხარჯების ბიუჯეტად, დროსტარების, ტაშპანდურის და გართობების და ფანტაზიების ასრულების ბიუჯეტად, საკუთარი ფანტაზიების და რაღაც ახირებების ბიუჯეტად, სწორედ ამის გამო თქვენ არიგებთ ჩვენ სმე წარმოდგენილ ბატონ დიმიტრი ლორთქიფანიძის კანდიდატურას იმ დობის ჯგუფში. აი ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, დოკუმენტურად წარმოდგენილი, როგორ რეგრეს, როგორ დეგრადაციას განიცდის საქართველოს მთავრობა. და თუ მაშინ ბნელი და უკუნი იყო, ეხლა როგორი უკუნია ამ მთავრობაში გამჭვირვალობის თვალსაზრისით, თქვენ ძალიან კარგად შეგიძლიათ შეაფასოთ. რეკორდსმენი აღმოჩნდა წელს პრეზიდენტთან მთავრობა, არც მეტი არც ნაკლები, პირდაპირ შემიძლია თქვა, პრეზიდენტმა მთავრობა 8 თვის პენსიების ფული მიითვისა. ესეთი პრეცედენტი ჯერ მე არ მახსოვს. როგორი კორუფციის ჭაობში არის რჩებოდა ჩვენი მთავრობა, აი მართლა 2000 წელს შევარნაძის მთავრობა, შემდგომში კიდე რომელიმე სხვა მთავრობა, მაგრამ ესეთი რაიმე რომ ესე ღიად საჯაროდ პენსიის ფული მოტეხო, მოხუცებულების ფული, ჯგუფის ინვალიდების ფული, მარჩელ დაკარგულების ფული და შენ ამით დრო ატარო და სექტემბრიდან გავდი პენსიასო და არა 100 დოლარამდე, არა 150 დოლარამდეო, რომ ესეთი რაიმე ასეთ სამარცხვინო საქციელი არც ერთი მე არ მახსოვს, არც აწინა წლის ბიუჯეტში ესეთ რამე არ მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ თითქმის 300 მილიონიანი ზრდა შემოგთავაზეთ ახლა ბოლო ეტაპზე და 20 მილიონი ვერ ნახეთ იმისათვის, რომ ელემენტარულად ყველაზე დიდი უსამართლობა როც ბოლო ერთი თვენახევრის წინ თქვენ დაამკვიდრეთ ამ ქვეყანაში, როცა გამოაცხადეთ, რომ ასაკობრივი პენსიონერები ასაკობრივი ნიშნით უნდა დავახარისხოთ და დავყოთ და 67 წლამდე მყოფი პენსიონერები უნდა ჩავრეცხოთ. იმიტომ რომ მათ უნდა გამოუცხადოთ, რომ უკაცრავად თქვენ 1 სექტემბრიდან ვერანაირად 25 ლარიან მატებას ვერ განგიხორციელებთ, იმიტომ რომ ეს 200 ათასი კაცი ხართ ის, ვისაც ფული რომ მოგცეთ 25 ლარი რომ დაგიმატოთ, სულ 20 მილიონზეა დაახლოებით საუბარი, ხო? 4 თვის განმავლობაში 200 ათასი ადამიანისათვის 25 ლარიანი დანამატის განხორციელება. თურმე ეს ქვეყანას დაანგრევს. თურმე ქვეყანა წელში ვეღარ გასწორდება, იმაზე უარესი დაგვემართება, რაც საბერძნეს დაემართა და რაც იტალიას ემუქრება, ეს არ შეიძლება, არც ამ ადამიანებისთვის ხმა შეიძლება, არც თავის პატივისცემელმა სახელმწიფომ არ შეიძლება და ხელისუფლებამ ეგეთი განცხადება გააკეთა და სავის საზოგადოებას უთხრა, რომ უკაცრავად, მაგრამ 20 მილიონი, მაშინ როდესაც 266 მილიონიანი ზრდა მაგ ბიუჯეტში, ჩვენ დაგვანგრევს, დაგვანადგურებს, მოგსპობს და ჩამოგსვლის და ასე მილიონი ტერმინი გაქვთ კიდე მოფიქრებული მაგის, ასე ვთქვათ, აღსახსნელად. არ შეიძლება ეს უსამართლობის ძალიან სერიოზულად კვიდრება არის ქვეყანაში. არ შეიძლება ესე მიუდგეს შესაკუთარ მოქალაქეს და მე გამოუცხადო მას, რომ იცი რა, 2015 წლამდე მე შენ ისე აგიწყობ სოციალურ ცხოვრებას და ისე აგიწყობ სოციალურ დაცვას, რომ მოკლედ შენზე დაცული ადამიანი ამ ქვეყანაზე აღარ იქნება. ვეღარ დაიჯერებს ეს ადამიანი, ბუნებრივია, ლოგიკურად ვეღარ გამოყვებათ მაგსურვილებში და ნამდვილად ვეღარ იყიდის თქვენ დაპირებას. ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ საქართველო თანამედროვე ტიპის ევროპული სახელმწიფო იყოს. არის წარმატებები, სამწუხაროდ არის პრობლემები, ჩვენ ბევრ თანამოქალაქეს ჯერ კიდევ უჭირს, მაღალია უმუშევრობა, ფასების პრობლემა და მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ საქართველო პატარა ეკონომიკაა, ჩვენ ვართ მე-16 ადგილზე ბიზნესის კეთების თვალსაზრისით, თავრობაც აქვს შემუშავებული 10 პუნქტიანი გეგმა, თავრობა არ კმაყოფილდება იმ საკითხებით, რომელიც უკვე მოგვარებულია. ჩვენი მთავარი პრობლემა არის, რომ ჩვენ ყოველდღიურად ვიმუშაოთ, რათა მოვაგვაროთ თითოეული ჩვენი თანამოქალაქის პრობლემები, რომ ადეკვატური ვიყოთ, რომ პასუხი გავცეთ იმ გამოწვევებს, რაც არის დღევანდელ დღეს. და ეს გამოწვევები არის ევროზონის კრიზისი, ეს გამოწვევები არის საერთოდ ეკონომიური კრიზისი, რომელიც 2008 წლის შემდეგ ძალიან მძიმე დეპრესიულ ფაზაში შევიდა და ჩვენ გარდა იმისა, რომ ვიფიქროთ იმაზე, რომ მთავარი პრობლემა ჩვენი საქართველოს, ეს არის უმუშევრობის პრობლემის მოგვარება, ეს არის ჩვენი თითოეული თანამოქალაქისთვის ღირსეული სამსახურის შოვნა, მოვაგვაროთ ამავდროულად უნდა კონდეს პასუხისგებლობა, რომ საქართველო ავარიტოთ თავს იმ ეკონომიური პრობლემებისგან, რომელიც არის ჩვენს გარშემო. ოპოზიციის ნაწილს აქვს 2000 წლის ნოსტალგია და 2000 წელი გაგვახსენეს, ამოიღეს რაღაცა ბიუჯეტი, რომელიც საერთოდ რა ეწერა და რა ხდებოდა, სადა დედამიწა იყო. შეგახსენებთ, თან მოიტანეს უშიშროების სამინისტროს მაგალითი, ნუ ალბათ იმიტომ, რომ მათი ლიდერი მაშინ იქ მოღვაწეობდა, თუ ამას მოღვაწეობა ქვია იმდროინდელ უშიშროებაში ყოფნას.
Da, როდესაც საუბრობთ 2000 წლის ბიუჯეტზე, უნდა გავიხსენოთ, რა ხდებოდა საერთოდ 2000 წელს საქართველოში. Თუნდაც ის ბიუჯეტი ავიღოთ, თუნდაც რეალური ხარჯი რამდენი იყო და იყო 10-ჯერ ნაკლები ვიდრე დღეს არის, 800 მილიონი იყო თავისი პრაკრუტკებით და მამაძაღლობებით. Იმიტომ რომ რეალურად ფული 800 მილიონიც კი ვერ ხარჯებოდა ქვეყანაში. Пенсия იყო 11 ლარი და ქვეყანაში ჰქონდა 27-28 თვიანი საპენსიო დავალიანებები. Tu საუბრობ რაღაცაზე, ვილაპარაკოთ მაშინ ბოლომდე და ვიყოთ გულწრფელები, როდესაც მივტირით რაღაც იმ დროს, რომელიც ქართულ საზოგადოებას ძალიან კარგად ახსოვს, თუ რა ხდებოდა იმ პერიოდში. Ალბათ მართლა საჭირო არის, ბატონო დიმიტრი, ჩვენ ტრეინინგები და სემინარები ჩავატაროთ იმ ადამიანებისთვის, ვინც პროგრამა რითი ჯობია და პროგრამული ბიუჯეტი რითი ჯობია იმას, როდესაც სადღაც ეწერა, რომ ეს არის ჯამაგირი, ეს არის ჩექმა, ეს არის დანარჩენი ყველა ფული ერთად. Იმასთან შედარებით, რატო არის პროგრამული კარგი, როგორ უნდა წავიკითხოთ პროგრამული ბიუჯეტი, იმიტომ რომ როგორ ჩანს, ამისი დეფიციტი არის, მართლა. Რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვის განცხადება საქართველოს პარლამენტში არაადეკვატურად მიიჩნევენ, როგორც ჟურნალისტებს ევროპასთან ინტეგრაციის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე დავით არჩიაშვილმა განუცხადა. გაუგებარია, რა სჭირდება ლავროვს, რომელიც განათლებული ადამიანია, ასეთი ტიპის არაადეკვატური განცხადებები. მისივე შეფასებით, როგორც ჩანს, ლავროვი უბრალო დავალებას ასრულებს. ქრისტიან დემოკრატები დეპუტატის ნიკა ლალიაშვილის შეფასებით კი რას უფრო მკაფიო მექანიზმებს მიიღებს საქართველო ნატოსგან, მით უფრო და მით მეტად არეგულირდება რუსეთს საქართველოს ურთიერთობები. მისი თქმით, ასეთ შემთხვევაში რუსეთი იძულებული იქნება საქართველო მიიღოს და აღიაროს როგორც სრულფასოვანი პარტნიორი. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა ნატო-რუსეთის საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, რომ კოლეგებს აფრთხილებს ნებით თუ უნებლიეთ საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას. კვლავ 2008 წლის აგვისტოს მსგავსი ავანტიურისკენ არ უბიძგონ. Მუქარის ძალიან სერიოზული ელემენტები არის ამ განცხადებაში, მაგრამ ეს თავისთავად ის ფაქტი, რომ ესეთი განცხადება გაკეთდა ბრუსელში, ნატოს შტაბბინაში, ეს ნიშნავს, რომ ძალიან მაღალ დონეზეა აწეული თამაშა, ძალიან დიდი მოთამაშეების ყურადღება მიიპყრო ამ განცხადებამ და აქედან გამომდინარე, ამ ყურადღებიდან გამომდინარე საქართველო ყოველთვის იყო დაცული ბოლო წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ყველამ იცოდა, რომ რუსეთმა შეიძლება ყოველთვის ნებისმიერ მომენტში გაიმეორეს ეს აგრესია და მით უმეტეს ამ განცხადების მერე ცნობილი და ცხადი ხდება ყველასათვის, რომ რუსეთი ყველაფერზეა წამსვლელი და არ მოერიდება არანაირ აგრესიას, თუნდაც იმიტომ, რომ თავისი გეოპოლიტიკური ამბიციები და ინტერესები დაიკმაყოფილოს. გარკვეული პერიოდია ლავროვის განცხადებები, როდესაც საქმე განსაკუთრებით ნატოს ეხება, ან კონკრეტულად საქართველოს ნატოსთან ურთიერთობას ეხება, გამოირჩევა სრული არადიპლომატიურობით, არაადეკვატიურობით, გაღიზიანებით და ეს უკვე არაერთხელ მომიწია მის თქმა, გაღიზიანება ქვეყნებს შორის ურთიერთობაში იქნება, ეს თუ ადამიანებს შორის ურთიერთობაში, არავის არასოდეს არ გამოსდგომია. მისი ქვეყნის პოლიტიკა არის ამოვარდნილი საერთაშორისო ტენდენციებიდან, სამართლის მოთხოვნებიდან და შესაბამისად ეს ხდება ასევე სრულიად, ვთქვათ, მოწყვეტილად რეალობისაგან. ისეთ ნეიტრალურ თემაზე, როგორც ზურაბ ჟვანიას არქივის პრეზენტაცია, პოლიტიკოსებს გამოჩენა უჭირთ. ყოველ შემთხვევაში მე ისინი დავპატიჟე. ამ შესახებ საქართველოს ექს-პრემიერს ზურაბ ჟვანიას მეუღლე ნინო ქადაგიძემ განაცხადა და დასწინა, რომ საქართველოში პოლიტიკური სიტუაცია კიდევ ერთხელ დაიძაბა. ჟვანიას თანაგუნდელებიდან პრეზენტაციას ხათუნა ხოფერი, აილინე თევდორაძე და გოგა ხაინდრავა ესწრებოდნენ. შეგახსენებთ, ექს-პრემიერ მინისტრ ზურაბ ჟვანიას დაბადებიდან 52 წლის დათვთან დაკავშირებით ეროვნულ ბიბლიოთეკაში მისი ვებგვერდის პრეზენტაცია გაიმართა. ზურაბ ჟვანიას ძმის გოგლა ჟვანიას განცხადებით ვებგვერდზე ზურაბ ჟვანიას მოღვაწეობის შესახებ მასალა განთავსდება. ზურა ძალიან ესე იგი ჩამოყალიბებული და ვიტყვი ქრესტომატიული პოლიტიკოსი იყო, ძალიან მკაფიო ჩამოყალიბებით თავისი პოლიტიკური ხედვის, თავისი პოლიტიკური ნაბიჯების. Ძალიან საინტერესოა, რომ ეს ინფორმაცია არ იქნას დავიწყებული და იყოს გახსნილი საზოგადოებისთვის. ისე ჩვენ თვალწინ ხდებოდა ეს ყველაფერი და შეიძლება ბევრ ჩვენგანს ახსოვს, მაგრამ ახალი თაობა მოდის, აი ჩემი შვილებისთვისაც კი ძალიან ბევრი რამე უცნობია და ეხლა რომ ათვალიერებენ, მეკითხებიან ეს როგორ იყო. ეს ადამიანებს, ვისაც აინტერესებს ბატონი ზურაბის პოლიტიკური მოღვაწეობა, ის შინაარსობრივი მხარე და
აგრეთვე ვისაც აინტერესებს აი ამ ბოლო პერიოდის პოლიტიკური ისტორია, ასევე კონკრეტული თემატიკის მიხედვით, შეუძლიათ რომ აი ეს სიღრმისეულად უკვე არა მარტო დავუშვათ ტექსტების დონეზე, არამედ იქ ვიზუალის დონეზე იკვლიონ ეს ინფორმაცია. ეხა ეს ინფორმაცია თავისთავად მე ვერ ვიტყვი რომ ამოაოსებს რამეს, თუ არ იქნებიან კვლევარები, რომლებიც ამის საფუძველზე მეც გააკეთებენ და ამ ინფორმაციას გაიტანენ უკვე გარეთ. სამწუხაროდ ეს გადაიქცა გლოვის დღეს დღეთ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის და ვფიქრობ ზორა ჟვანიას ძირითად გუნდის წინ. ძალიან გვაკლია ზორაბი, ძალიან. მით უმეტეს იმ მომენტში, როცა იძაბება სიტუაცია, ავიღოთ ქვეყანაში, უფრო ვგრძნობ, როგორ საჭირო იყო ზურას ნათქვამი, ზურას მოფიქრებული აზრი, ზურას წინადადება. აი ეს შეგრძნება ალბათ ყოველთვის გამყვება, სანამ მე ცოცხალი ვარ. ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის დე ფაქტო პრეზიდენტობის ექს კანდიდატის ალა ჯიოევას განცხადებით მოქმედი ხელისუფლების მხრიდან ოპოზიციაზე ზეწოლა მუდმივად ძლიერდება. ყოველ წამს ვგრძნობთ, რომ მოქმედი ხელისუფლების მხრიდან ჩვენს მიმართ პრესინგი ძლიერდება. ერთადერთი, რაც მე სერიოზულად მაშფოთებს, ისაა, რომ რატომ უჭერს მხარს მოსკოვი კვლავ მოქმედ ხელისუფლებას, განაცხადა ჯიოევამ, რომელიც ამჟამად ცხინვალის ცენტრალურ მოედანზე მომიტინგებთან ერთად იმყოფება. ამასთან ჯიოევამ ინტერფაქსთან საუბრისას უარი განაცხადა კომენტარზე იმის შესახებ, მოხდეთ არა ოპოზიციური მოძრაობის გაყოფა მოლაპარაკების გაგრძელებასთან დაკავშირებით. რეკლამის შემდეგ თქვენ უყურებთ მაესტრო სახალ ამბებს. ჩვენი მოსმენის საშუალება კი FM 94.7-ში შეგიძლიათ. ლეიბორისტები პოლიტიკურ კვლევას აფასებენ და მას მიხეილ სააკაშვილისა და ბიძინა ივანიშვილის დაკვეთილ დაფინანსებულს უწოდებენ. მათი განცხადებით გამოქვეყნებული მონაცემები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ უცხოეთიდან მართული ანტიეროვნული ძალები არჩევნების შემდეგ ერთიანი მთავრობის ჩამოყალიბებას ცდილობენ. ამერიკელების დირიჟორობით სააკაშვილისა და ივანიშვილის მიერ დაკვეთილ დაფინანსებული ერთნაირი ყალბი ეგრეთ წოდებული გამოკითხვები კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენი ნათქვამის ჭეშმარიტებას, რომ გარიგება საქართველოს წინააღმდეგ შემდგარია, რომლის შესაბამისადაც უცხოეთიდან მართული ანტიეროვნული მიშისტური და ბიძინისტური ძალები ხალხის გაბითურებით არჩევნების შემდგომ აპირებენ ერთიანი კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბებას, სადაც სააკაშვილი იქნება პრემიერ-მინისტრი, ხოლო ივანიშვილი პარლამენტის თავმჯდომარე, ან პირიქით, რათა ერთობლივად გააგრძელონ ქვეყნის განადგურებისა და დაშლის კურსი. ამ ანტიეროვნული შეთქმულების ჩასვლა შესაძლებელია ხილებით, დაუმორჩილებლობის მიტინგებითა და აქციებით, რომელსაც ლეიბორისტული პარტია გეგმავს და ახორციელებს. ზურაბ ვაზაგაშვილის სახელობის დარბაში კი სამოქალაქო საზოგადოების გაერთიანება, სამოქალაქო ერთობა საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე ბიძინა ივანიშვილისა და მისი მეუღლის ეკატერინე ხვედელიძის მოქალაქეობის მინიჭების საკითხი განიხილეს და ამ მოთხოვნისთვის შეგროვილი ხელმოწერებიც წარმოადგინეს. მოქალაქეობის დაბრუნების მოთხოვნით მთელი ქვეყნის მასშტაბით 300,000-მდე ხელმოწერა შეგროვდა. სამოქალაქო ერთობა ამ ხელმოწერებით კიდევ ერთხელ სთხოვს საქართველოს პრეზიდენტს ბიძინა ივანიშვილისა და ეკატერინე ხვედელიძის მოქალაქეობის. ჩვენ დავიწყეთ ხელმოწერების შეგროვება პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მიმართ მოთხოვნით, რომ დაუყოვნებლივ აღუდგინოს, ან მიანიჭოს, უფრო სწრაფად ხდება, მიანიჭოს ბლანკებზეა ეს ყველა მოგეხსენებათ და ამან გამოიწვია ისეთი ეხსფოთება საქართველოს საზოგადოებაში, რომ თვითონ სვანეთიდან, გურიიდან, კახეთიდან, ყველა კუთხიდან თვითონ მოდიოდნენ აქ. აი საქართველოს მოსახლეობა რასაც ითხოვს, უნდა მინდა რომ მივაწვიოთ დიპლომატიურ კორპუსებს. მე როცა გავიგე, რომ მოქალაქეობა შეუწყვიტეს, გავაკეთე განცხადება ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარემ, 3500 ადვოკატის სახელით, რომ დაიწყო პოლიტიკური ტერორი ივანიშვილთან მიმართებაში და ვიწინასწარმეტყველე ყაჩაღობები, ბანდიტობები, შეშინებები, დაჭერები, ანუ მაშინვე გავაკეთე განცხადება, მიმართე დიპლომატიურ კორპუსს, გამოხმაურებოდნენ. მე როგორც ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ვაპირებ მათ მოუთხრო ადვოკატების ინსტიტუციონალური დევნის თაობაზე სააკაშვილის რეჟიმის მხრიდან და იმ უბედურებაზე, რაც სააკაშვილის რეჟიმმა თავს დაატეხა ადვოკატთა კორპუსი.
Conservatorul partei este urmă la șeci harte și urmă de gare mă vecerată ligis armă adgălebă găzbaușta Samparos, mim de bare teritoria ze gare vecer obis da și obis mătchovnița protestă o acția gamartez. La șeci harte și ulis ganț hadebit grzăl deba meri zedam că dolu obis am sa huristanem și omul tam hridean gare mă vecere ebze zala doba. Isi nisa condol sa artmeven gare mă vecere ebi it hoven rom meriam sa ahalc od mainz da ușas gare vecer obeda mat cu ceșit avi suplet gomisa și oleba mistes. Dede calakis meri zedam că dolu obis am sa huris upraz viet. Kervali și ulis ganț hadebit gare mă vecere ebi stuis alternativul e adgili gamo i opeta colas mușa obisa și oleba e kneba. Care mă uacerebi, are ciunairi adamienebi, da mata cirdebat, ahalicele mata cirdebat arseoba. Academ ca omdare, botona orie, sahas obazroebi, chiar cu spicția, se vede rogoți, sahas obednire, da concerte, vreau să scrieți pe Martaus, are met izdaetmos, stau de care mă uacerebi, da matco de tupleba, ichi uacerebi, nu pasot. Mă uresc, ce mă uit, hot clau de clau, zaldubi, ce scotea, care mă uacerebi, sine am de guște, te calbato, slamis, pe himotekes, old gură zaldubi, baby stau la calbato, nu zâmbi, rizi, nu hlobi, sam sahoris, usunisot, aromat gelebi. Modi sahalicele, top hovilopt. Chiară am trăvilat, dar va câine sen, rogan scugula va suna, axalit lizgate neba. Însă gwinda chance, rogan zamtul va suna, axalit lizgate neba. Însă cola zodja chebi gwinda, dar va câine sen, guamus chaos. Da pir, bobi duri grupe de camotian, cuți ești bicișem. Metavuro bidam, este mian, mo cuți calem, pensionerem da, art pe mi rast uci ram scherzic pe la per. Im cuiri da, savara odu, diegi cum va kide verti axalit bazes tamate baz, dezetile bismi de verti teritoria se raz, kide oproșiom sucum. Comandul vostru a promitat partea ce va nici nevoie care mă va trebui, a ce va tava pact care va trebui, și ari s-a gzeolit canonit, va sta dacă vrei, dar nu e va dar nu e șerbileba, dar nu e bule, ari gegleba, ce ni se uită, uberot, outsilbat, hovelt, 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 Justiției sa ministrul Stanki Mozdraobe 7 noiembrie s-a organizat să protesteze o acție gaimarta Mozdraobis armadgenebma acția ze impirta fotoebi miitanes romlebzec acțiis organizator ta tkmit bolots lepshi samartal damtsavebis mier mokvipirebi arian asakhule Mozdraobis tsevrebi justiției sa ministrul stan qola impiris dasche sitkhoven romlebits amjamat shinegan sakmeta sa ministrul da sva samartal damtsav strukturebshi magal tanandebobebze mushaoben da romlebsac brali miuzrut am pirebis mqrelobashi 7 noiembrie armadgenebi amboben rom sasi tipi a protestat acțiile pe care le-au făcut, dar nu a fost obișnuită să mă uită în dame și a venit de aici. Mozdraobă 7 noiembrie, mă uitam, colegii de jazz, trei ani de aici, a fost tema de gani, romul este golul nebara, justiția este ministrat, dar am de criminalul cu pisparulat, dar s-a urat, zura bade și ulis, că se zice, am de neahal gaze, sunt le, buta roba, că zice, zura bade și ulis, Gheorghe Gamsen, zice, Sandro Gerbulian, sunt le, dar ce ani, trei, mă uit, rata, chinia vreau să protestez, mă uitam, colegii de jazz, ce ani, agau cer de bit, e se odat, e bad reiden, ce ani, zice, ola s-a fămi vol, ola imcolul s-a fămi vol, la gava protestez, când am așa ulis, rata, ai din Radgan, zura bade și ulma, gauți, am hals, lobireba, da, rata, ca să câte vreli, o să-mi arga, câte bolunde. Sestumro Holiday Inshiki adamienis uplebate საერთაშორისო დღის აღსანიშნავად შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებების თემატიკაზე მრგვალი მაგიდა გაიმართა. კონფერენცია საქართველოს სახალხო დამცველმა გიორგი ტუღუშმა გახსნა. მასე განიხილეს საერთაშორისო შეკრებისა და მანიფესტაციის უფლების დაცვის საერთაშორისო სტანდარტები ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს უახლესი პრაქტიკიდან მაგალითები. ღონისძიებაში მონაწილეობას იღებდნენ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე, პარლამენტის წევრები, ვენეციის კომისიის წარმომადგენლები და საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციის Neba sau bai rogorsk anum de blobaze, asebe im pozitiv ursulebebze, da im probleme bzerom lebit ceba canum de blobaze, asebe merat manda vi sau vreb zogadat practica și canonis matrovne bise surlebaze, da pola im pact zero, meli ca urat rebogahta sahal hodam solistui, sangari și oțelis gamma lobaze, este heba igive veteranta acția, igive ozda eksmais, igive pola im pact zero, meli ca urat rebogahta transcomanda mohteba sahal hodam solis mama langari. Carul Germiniari, anuletis comisii, este urabi, asebe sahal hodam solis abai, tu sunt sahal hodam Sualisat, si knebu sau bar, si stăm canon de globaze, nu au ales sule bașevi, dar manifestat se vișe sahab canon și rața bulogiam și aris pozitiv, race pe seboli. Veneții comisii spunem, tu țari țalcăului muhlebi, da devulebi, romlebi, da ce un dres vim jelep, tari stvare problematuri dres, da practica și regul hoțel de bani. Manifestat se vișe sahab manifestat se vișe sahab sule bi sahab hebi, da am sahab hebi, da ca și le vite Europa și arseul practica, vom se vișe seminar organizatorul. Sahab hodam sule sahab sule sahab sule sahab sule Am tot ce se uluit, mă uspent, rusul scot de expert, pentru că asta ce-l iasă, întrebă, vedeți, se uspent, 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 se uspent,
Sakartvelos Akhalgazrda Iurista Asociatsia 9 dekembers korruptsiis tsinaagmdeg brzolis saertashorisho dges aghnishnavs. Organizatsia mrgvali magide da prezentatsia temaze disciplinuri sakmis tsarmoebis sistema sajaro samsakhurshi gamarta. Ghonisiebis mizani sajaro samsakhurshi disciplinuri tsarmoebis sakanomdeblo regulirebisa da arsebuli praktikis shestavlis shedegi sazogadoebistvis gatsnoba. Rogorts saiashi aghnishnaven mati ertaderti strategiuli mimartuleba antikorruptsiuli sakmianobis ganxortsieleba da dghendeli ghonisiebats soret amas emsakhureboda. Stres armovadgent kulevas, romelis ekhoba sajaro samsakhurshi, disciplinuri pasuxisgeblobis gamoqenebis sakitxs, anu svadasva tipis kanondargvebze, ramdenad dgeba pasuxisgeblobas sajaro moxelebis, ari tu ara, tanabari midgoma qvela shemtkhovashi tu svadasva shemtkhovashi vtkvat, mskal shemtkhovashi uprosto svadasva pasuxisgeblobas gamoiqeneba, es iqo chventvis zainteresant, zogadad ramdenad khshirat gamoiqeneba disciplinuri pasuxisgeblobas. Situatsiaze organizatsiistvis, aim datsesebulebistvis materialuri zianis miqeneba. Dacă ați avut tehnica, ați avut mohelem. Am șemt hoa și șeile va virața, scazgan scade bagamo, captile bagamo uchadon, virața șeile va samsa huridan gata visup. Anu araseus aravitari standardi, romnis mihaduitats, conivrula ce gozile bacuen, molodine bigam sa zos, concretul pisra, ca da stomistui sa pasul zgevloba tatreba. Საერთაშორისო გამჭვირვალობამ კორუფციის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსთან ღონისძიება გამართა. ორგანიზაციის წარმომადგენლები მსურველებს კორუფციის შესახებ ინფორმაციას აწვდიდნენ და საზოგადოების წარმომადგენლების კორუფციის აღქმას იგებდნენ. საერთაშორისო გამჭვირვალობამ რამდენიმე დღის წინ საქართველოში 2011 წლის კორუფციის აღქმის ინდექსის გამოაქვეყნა. კვლევის მიხედვით 193 ქვეყანას შორის 64 ადგილი დაიკავა და 10 მაქსიმალური ქულიდან 4.1 ქულა მიიღო. შეგახსენებთ, საქართველოს ქულა 3.8 იყო და 178 ქვეყანას შორის 62 ადგილს იკავებდა. Დღევანდელი მიზანი ჩვენი გარეთ გამოსვლის უნივერსიტეტის წინ დადგომის არის უბრალოდ გამნელებს სტუდენტებს მივაწოდოთ ინფორმაცია, რასაკეთებს ორგანიზაცია, რა საქმიანობებითაა დაკავებული და ზოგადად ვესაუბროთ კორუფციის შესახებ. დავიგოთ მათი აზრი, როგორი არის მათი აღქმა კორუფციის დღევანდელ დღეს საქართველოში და რაღაცა ავამაღლოთ მოქალაქეობა. Soplio dres corupției în aghmdeg brzolis dres aghnishnavs amastan dakavshirebit justitsiis saministroshi miigebats gaimarta shekhodra studentebi arasamtvarobo organizatsiis tsaromadgenebi esrebotren. Justitsiis ministris moadgnem korruptsiastan brzolis mishnolobaze isaubra shegakhsenet es dghe gairos iniciativit 2004 tsilidan aghnishneba. Presi justiției sa ministru și gaimarta ghonisdzieba romelits mieetskhna korruptsiis tsinaaghmdeg brzolis saertashoriso dges. Ჩვენ დავაჯილდოვეთ ჟურნალისტები, რომლებმაც დაწერეს საინტერესო სტატიები კორუფციის თემაზე, ასევე დამცველ საზოგადოებას, არასამთავრობო ორგანიზაციებს, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და ანტიკორუფციული საბჭოს წევრებს. წარუდგინეთ ანგარიში თუ რა გაკეთდა 2011 წელს ანტიკორუფციული სამოქმედო გეგმის ფარგლებში. ჩვენ ამ ღონისძიებას ვატარებთ გაეროსთან ერთად, გაეროსთან თანამშრომლობით. Incidentul Tbilisi zooparc și electroenergie zgati și zgamu zooparc și oil atracțiuni gacerda. Eșmachis Borbalzaki a samut de metormete scolis meșude clasis eximus al lui Darcerum, robit zooparc și excursia zeim rope botnet. Oșu biact atracțiun zetit misna hevari se atizgan ma lube și Darcerin, mogu ene bidisini, zooparc este anam și omrop mecea mai upanes. Ertertimus avle și uzlot gahta, am drum de uțnu, biatura am gamu ițuia electroenergie zgati și oap. Mogu ene bid parc este anam și omrop izganța de bit, asetișem colobi și uiatat pixir de Și dar ebit mogu ienebit kit telasi sazugadu besen urtiertu bisam sa huris ganskada bit zooparkis atrakcioni bi sazugadu obrivi mauzgablis khazzea mirte buli da atrakcioni bis droe bit katishua sazugadu obrivi mauzgablze mokhtarma zabvis vardinam gamoizia. Kana obdaisa. Să cadă la tine, mergi în dacă ești cilat ca. Mergi în clasă, nu am șobi, iar eu am făcut cilat ca dar și nu am șobi să am. Nu am ce ai și ne am de mehanizare mutare. Ai Ki, ishvi eta taris, magram aris.
Trăzcartul Chais Festivali Gai Martagonizie Besoplis Mirneubi, sam ministru SD, Sakartul Chais Mits Armoe Bilta Asociație Organiza Bicetka. Kartul Chais Gamo Penagak, Eduard Gobrevi Chais Mits Armoe Bili Compania Biseda, Mati Productis Popularizacija Sisaha Smisnet, Kartul Chais Sakartul Tradițiului Cultura Romelic, sau cu nebis Mazil Zagadio de export, Zeuriate Sacel, sam Productis. Exportit Samet cu Ekanashi Gan Horcil, da Gamo Penashi Monacil Obas, Chais Tothmeti Compania, Ihebda, Soplis Mirneubi, ministru Mai Sini Samaxoro Sigelebit. Cartuli Chais popularizării sus a ucis lebelia sa cartul oșive. Tai că gusăsete gonizie bebi răgănat țuietan cartul Chai 3% cu 8% zemet. Cartul bazei jocet samitul este un produs 8%. Pentru samitul sa este pe gonizie bebi dar mai vorb mișim cu 3% cartul bazarze. Ce picropturo mai este Agonizebem, când eu fac gazul de smis popularizarea asta. Bolo perioadă de alen gazar, dar cartul companiei bize au din umbar, romle bize registre de bian, nu gort ceai sunt armoe beli brand de bim, da, cu bine, da, am de companii sa haligan în schadi guac, ne smet pe lepsi mazer, roz business, vitar de bam, mi-ți ați gătut, dar am și azi cu ecnem și vihau, am asinat, da, dar le-am didimut cu un cartul ceai zem, doresc zueli. Este cu atât tot mai răzări cartul ceai este mai mare, că trebuie să mă gândesc bine, este că de arse. Arel drus ar migrări, este organizat de băși monatii la varogort compania. Echla, cu cât mai dăm vid interes, șavi dăm zvane cartul ceai este mai mare. Dar ce în samcurnalu ceai este mai mare. Amitom zan mizanșe tonilia, este organizat de băși chatare. Vipisa de misi partnere bismir inițierebuli ecopremie bis programă romelic gare mis dați sa ministru smhar de cerit mim din area 8 de desrul da. Tasc mi tihonizie pe 3 și raton mete hipala și gai marta sa des programis monetele abitagil doudene. Care mos dați suit inițiativa sa puzoli oriate schrați al ceai gara programa miznet. Care mos dați suit probleme bis mogoare bese de mașia de globrivi mosahle obis maximal ur chartul obasi sa haus. Santriani programis par glepșit e cosmeti gare mos dați suit proiecte gan horțil de sa granto tarhis moțulobam da ahlobit și vide suit dat hotmeti atasi dolari și atkina. Orieta stormetic ridan samit lis gan mavluba și ecologiuri grante bis programas, care mus dați sa ministru Uhem Tsuanelips. Acest proiect ar gămurce o tăuisit, dar le-am dîdi astăzi pina sebit, tunsa, oaltuis, oaltuis, salen concretul șede. Teli sa cartul sunt aștăvit, da, erter tima galti ai mai mici. Scăl ce este aris, uzulesi, meschuri, scorbali, romelți. Aris, erta derti, practic, la teha, da, eschid, ai am horblizgan, gamut scoare puri, romelți absolut, rot, unicaluri, tăuisit se vede. Da, am avut proiect, iar armat gândit, romelți, ciuani, da, ciuani partneri, bis, helzet, covid, gan horțel, da. Bibi am și întrua și aris astăpat finanțul în care suzul meu coltea, canhorțele bă mocta euraze este anul și un lobis pondi sa și o lebit, da. Dalian am dat ca și partener Europa și Edga, am tot s-a zrăsit, într șerce, va fi pot Dalian, astăpat în cațri, competentul jiuri smir, asta s-a muzdat de metiganeț habi, poșul și am usul, s-a muzdat de metiganeț habi, da, holot texmeti șerce. Abhazeta Baurieta Stertmeti oficialul a trăit pe lisi Arthol și Gaixna. Abhazeta este un miere organizabil, ordreani, honizie, bisparglepsi, abhazeta este un patrofen al unui șeur, bisgamu, pe nemoetsko. Asele abhazeta este un versa de ceco, sahamci, pa ansambli se dă estradismul vorle bismonețile obit concerti Gai Marteba. Honizie bisparglepsi și etgeba ahali albumi, sim vorbi abhazeta de prezentația. Abhazeta Bauko mesame celia tardeba. Vada zem tavari și sarisrom, ce-i zbomaul taobas, ce-i culturul tradiției, romelit, didari, abhazeti, da, gada se zlep, vada zem tavari, mizani, momaul și da, ați spus, da, survi, ne va da, mi-a dat sume bulivare, sa se ne va de ocupere bol abhazeti, analogiul abhazeti, după ce n-au sunat la ceavatare, pe etia antizelier sa cartoloș. Ramudini mi-a gonizit, ba, eta, dar ita umocredita, maciori saris, abhazeti, da, de unii limhatrobis, gamopeneț, armodgenidi, mecertete, mhatuari gahovat, monacide, da, armovadginet, zirita dat, abhazeti, monatrebastan asociirebuli suratebi, zhuastan asociirebuli nostalgiuri, amave dros perebit, zime perebit arari gadatvirtuli. Ჩვენ დიდი ხანია მონაწილეობთ ასეთ ფესტივალებში, შარშანის მიგვიღია მონაწილეობა აფხაზეთობაში და გამოდიოდი ძალიან ბევრ საინტერესო ფესტივალებს. მოხარულები ვართ რომ ვიღებთ ამ ფესტივალში მონაწილეობა, ძალიან მიხარია რომ ჩვენ თვითონ ვართ აფხაზეთიდან და რა ვიცი, ალბათ ყველაფერი კარგად ჩაიბლის და დიდი იმე
მომედი გვაქვს, რომ ჩვენს მენელს მოეწონება ჩვენი შესრულება.